Sohumis datsemidan, dres 26 წელი შესრულდა სამხედრო დაპირისპირება აფხაზეთში 1992 წლის 14 აგვისტოს დაიწყო, რომელიც 13 თვესა და 13 დღეს გაგრძელდა და 1993 წლის 27 სექტემბერს სოხუმის დაცემით და საქართველოს შეიარაღებული ძალების მარცხით დასრულდა. ქართული მხარის ამდრომდე დაუზუსტებელი მონაცემებით აფხაზეთის ომში ქართული მხრიდან 10000-ზე მეტი ჯარისკაცი და მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. 300000 აფხაზეთიდან დევნილი ქართველი კი უსახლკაროდ დარჩა. აფხაზური მხარის მონაცემებით დაიღუპა 3500 და დაიჭრა 2000-მდე აფხაზი. სამხედრო დაპირისპირებას აფხაზეთში 13 ზესტაფონელი ჯარისკაცის სიცოცხლეც ემსხვერპლა. ომმა შორაპნელი გმირები 23 წლის გიორგი მეგრელიშვილი და 26 წლის ზაზა გაჩეჩილაძე შეიწირა. ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა დღეს მათი სახელობის მემორიალი გვირგვინებით შეამკეს და ოჯახის წევრებთან ერთად გარდაცვლილები გაიხსენეს. დღეს 27 წელი გახდა, რაც სოხუმი დაეცა და ჩვენთვის სანამ ჩემი შვილები და ალბათ საქართველოში არსებებს ეს თავისუფლების ეს ყოველთვის ასეთკებელით მოიხსენებთ იმ ომში დაღუპულ ბიჭებს, გმირებს, რომელიც სამშობლოსათვის ასე სასწორზე შეაგდეს თავიანთი სიცოცხლე და გასწირეს და შეწირეს ასე საქართველოს. ძალიან მტკივნეულია, სანამ ვიცოცხლებთ ჩვენ, ალბათ არასოდეს ეს არ დაგვავიწყდება და დაგვიფაროს უფალმა, რომ კიდევ ასეთი ტრაგედიები და საშინელებები მოხდეს. საერთოდ მტკივნეულია ძალიან ჩემთვის ეს ყოველთვის, იმიტომ რომ ძალიან პატარა დარჩი ასაკით, როცა მეუღლე დაიღუპა. ფაქტიურად 23 წლის ვიყავი და ორი პატარა შვილი დარჩა. საქართველოს უახლოეს ისტორიაში მართლაც მძიმე თარიღია, რადგანაც აფხაზეთის დაცემის დღე არის და ამასთან ერთად ისიც არის ნუგეში, რომ აგერ ჯვართამაღლების დღესასწაული არის, როგორც რელიგიური დღესასწაული, და აქედან გამომდინარე ჩვენ ყველანი იმეც ვიტოვებთ, რომ ჯვართამაღლების დღესასწაულს აფხაზეთის დაცემის დღე აფხაზეთის დაბრუნების და ამაღლების დღეთ შეიცვლება. და ყველა იმ ადამიანს, ვინც სიცოცხლე შეწირა იმისათვის, რომ ეს დღე დამდგარიყო, ვალდებულად მიგვაჩნია ჩვენი თავი, რომ დავაფასოთ და პატივისცემა გამოუხატოთ. და დღეს არის წარმოდგენილი მუნიციპალიტეტიდან სტუმრები, რომლებიც პატივს მიაგებენ იმ გმირებს, რომლებიც არიან შორაპნიდან დაღუპულები აფხაზეთის ბრძოლებში, და მათ სახელზე არის აღმართული ეს მემორიალი. დღესაც არის მათ თავს ჩვენ ისინი უნდა აი ახლა ეს მემორიალის ფონზე გადავიღოთ.